Tamar juba me gobrebo tilcha di nakhewariya da egeti bevri balakhebze visaugret ukve romeli jamthelobistvis kargia. Bevri egeti rchevebi romeli chven jamthelobistvis sachiroa visaugre ukve. Dges egeti balakhze unda visaugro me gobrebo dgevamde armi saugrebia. Baush dantatskebuli mokutsie demianistvis. Es balakhi sachiroa. Bevri rameshi gamodgeba dakhlobit qola pershi. Modi davichkot ეს ბალახი რა არის ჯერ? ეს არის ნიახური, მეგობრებო. ნიახური რატოა სასწაული ადამიანის ჯანმრთელობისთვის? ამ მოკლე ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებ და ეს ინფორმაცია ჭირდება ყველა ახალგაზრდებასაც, გოგოებს, ბიჭებს და ყველა მოხუცი ადამიანი. ყველამ უნდა იცოდე ნიახური მიგების წესი და ნიახური რატოა სასწაული დაახლოებით ყველაფერი ხურს მეგობრებო მე-16 საუკუნედან იკენებენ ინდოეთში აიურვედაში. მე ნელა-ნელა დაიწყოთ ნიახური საჭმელში და ნელ-ნელა შემოვიდა კულტურა მთელი სოფლიოში. ექიმები, რომელიც ბუნებრივ საშუალებით მუშაობენ, იკენებენ მაგას ბევრი ეგეთი დაავადების კურნალობაში, რომელიც ახალგაზრდა მედიცინაში არსებობს მეგობრებო. ეგეთი კურნალობა შეიძლება ნიახურით, რომელიც წამლებით არ იკურნება. ნიახური არის მეგობრებო ბუნებრივი ტკივილის გამოკუცებელი მეგობრებო. როცა გაქვს ართერაიტისის ტკივილი, საქსრევის ტკივილი, ანთების პროცესი მიდის საქსრებში და საშინელი ტკივილი სიბერეში. ბუნებრივი გამოკუცებელია, ყოველდღე წამალი ხვარდალებს თუ დაიწყებს ნიახურის მიგება მეგობრებო ნელ-ნელა თქვენ ნახავს ხენი საქსრები გაუნჯობეს კი სკენ წავა სასწაულია თქვენ აუცილებლად უნდა გასინჯოთ ტკივილის წამალი არ არსებობს ართერაიტისის წამალი არ აქვს ნიახური მაგის წამალია ნიახური კიდე სასწაულია მეგობრებო გაუტ პოდაგრავისაც აქვს მეგობრებო მახ მაგაზე ვიდეო მაგრამ მაგის თესლზე დღეს ჩვენ საუბრობს თლიანი ნიახურზე ნიახურში შედის მეგობრებო ეპიჯენინი, ერთი ნივთიერება, რომელიც როცა ინსულინის სენსიტიური არ არის, არ იყოფება, პენკრეას არ იმუშავებს კარგად, პენკრეას როცა არ იმუშავებს კარგად, მეგობრებო, პირველი ტიპის დიაბეტი, მეორე ტიპის დიაბეტი, ეს ერთი. ადამიანი ინსულინის რეზისტენტობისკენ მიდის, ადამიანი მერე გასუხდება ადამიანი მერე სტრესია, იმ ყველაფერის გამოსავალია ნიახური მეგობრებო. სენსიტიური გახდება კარგად ჩვენი პენკრეას და უფრო კარგად იმუშაოს. ანუ გლუკოზა როკეთდება, მაგის მოცინამდე თავისი სისტემა კარგად მუშაობს. ეპიჯენინი არის მეგობრებო. ეპიჯენინი აკეთებს ეს ყველაფერი, რომელიც შედის ნიახურში. კიდე შედის მეგობრებო ფაიტალეცი, რომელიც ამშვიდეს ჩვენი ძარღვების და როცა დამშვიდებული არის ჩვენი ძარღვები, სისხლის მოძრაობა კარგად არის და ადამიანი ვისაც აჩუქებს მაგალი წნევები. მაგალი წნევები არის ერთ-ერთი მიზეზია მეგობრებო, მაგარი არტერები. რბილი არ არის, მაგარია და სისხლი მიდის აი ესე. ესე მიდის სისხლი. სისხლი სწორად უნდა წავიდე, მაგრამ როცა მაგალი წნევა არის სისხლი ესე ტრიალებს, გველივით დადის. ნიახურის წვენის მიგება ამშვიდეს ამ მაგარი წვენი ძარღვებს და სისხლის მოძრაობა უკეთესი იქნება. გულის დაავადებები არ მოვა, წნევა იქნება საუკეთესო დონეზე. ეს არის სტრესში ბევრი ადამიანი. თუ გაწუხებთ სტრესი, მაგალი კორტიზოლი მეგობრებო, ღამე კარგად არჯინავს. იმ შემთხვევაში ყოველთვის ნიახური წვენი ღამე უნდა დალიო ძილის წინ, რომ მშვიდად და დაიძინო და კორტიზოლის დონე ყოველთვის იქნება დაბალი. იახ, ნიახურის წვენით მარტო. ეხლა ახალგაზრდა ბავშვები, რომელიც ასაკში შემოდიან და მუწუკები და მეორე კომპლექსი არიან უნივერსიტეტში მიდიან, სულ მერე ქელები არის აქ. მეგობრებო, ორი თვე
მიეცი ახლა თქვენი ბავში თუ არის, ან ეს ვიდეო აუცილებლად გაუგზავნე იმ შვილს, რომ ნიახურის წვენი დალიო, კანი გახდება სარკესავით, იქნება წმენდა და შიგნიდან გაწმენდავს იმ ამოსული მუწუკებს, მეგობრებო. ერთი შემთხვევა არის, მეგობრებო, ქვია ედიმა, გასიებული ფეხები, გასიებული ქელები. თქვენი ძომა გაქვს 35, 40, მაგრამ ფეხსაცმელი 2 ან 3 ზომით დიდი მოდის. რატო? იმიტომ ფლუიდ რიტენშენ ქვია, მეგობრებო, მაგას. შეჩერდება შიგნით სითხე. ჩვენი თირკმელები კარგად არ მუშაობს. ამ შემთხვევაში ნიახურის წვენი მაგრად დაგეხმარება, ზედმეტი გაჩერებული სითხე წამოვა გარეთ. კიდე თუ გაქვს ნალექი ხვა თირკმელებში, მაგის დალპება და ეგეთი ადამიანი, ვისაც აჩუქე მალე-მალე შაშარდე გზის ინფექცია, მაგასიც მაგარი არის ჩვენი ნიახურის წვენი. ეს ყოველთვის არის, მეგობრებო, ჩატარებული. ადამიანი როცა სვავს ნიახურის წვენი, იმ შემთხვევაში ყველაზე საუკეთესო არის სისხლის მოძრაობა გულამდე, ანუ გულის ზამთელობისთვისაც სასწაულია. არის ბუნებრივი სისხლის გამწმენდი, თუ გინდა რომ. ყოველთვის სისხლის გამწმენდა, ტოქსიკების გაწმენდა, დიტოქსი საჭირო ადამიანისთვის. ჩვენი გვიძლი აკეთებს ეს ყველაფერი, მაგრამ ყოველთვის უნდა დაეხმარო ჩვენი გვიძლს, რომ ეს საქმე ადვილად გააკეთო. იმიტომ ნიახურის წვენი, მეგობრებო, აკეთებს ჩვენი სისხლიდან ამოყავს ტოქსიკები. ბუნებრივი საშუალებაა, რომ ტოქსიკები ამოვიდეს სისხლიდან გარეთ. ნაგველის პრობლემა ვისაც აქვს, მეგობრებო, უკეთესად კეთდება ნაგველა, ნაჭამი, ცხიმები უფრო კარგად გადამუშავდება. და თქვენ იოვის ცხიმი წამის მერე, რომ გარეთ რო გამოდის, ვითომ იო გამაკ და მერე ვაშლი ძმარი უნდა დალიო. იმ შემთხვევაშიც მაგრად დაგეხმარება ნიახურის წვენი, მეგობრებო. ეხლა როგორ უნდა დალიო ნიახურის წვენი, მეგობრებო? ეს არის ნიახური. ზევით არის ფორთლები, ქვევით არის ფესვები. მაგისი ყველაფერი იჭმება და საუკეთესოა. თესლი, ჩემი ბევრი ვიდეოებში გინახია, თესლი როგორ უნდა გამოიყენოთ. ეხლა მაგის ფესვები, ქვევით მხარეს რო არის, მეგობრებო, სისხე. ბაზარში იყიდება, ეს მინახია. სამგურის ბაზრობაზეც იყიდება და სხვა ბაზრობებზეც. მაგის წვენი უნდა გააკეთო. თქვენ გეკნება საქში წვენის გასაკეთებელი, ან თუ ჩადეს ბლენდერში ან გრაინდერში, უცბად გაკეთდება მაგის წვენი. ეს წვენი, მეგობრებო, თავიდან მიჩვევა უნდა. თავიდან უნდა დალიო 100 გრამი, მერე 150 გრამი, მერე 200 გრამი და 250 გრამი დღეში შეიძლება მაგის დალევა. პირველი 10 დღე დალიე 100 გრამი, მეორე კიდე 10 დღის მერე, ანუ 50 გრამი და 50 გრამი დაამატე. ყოველთვის საუკეთესოა მარტოკაც რო დალიო, მაგრამ პრობლემა არ არის, რომ სხვა წვენთან ერთადაც რო შეურიოთ. სტაფილოს წვენი ან სხვა წვენებთან ერთად შეიძლება რომ შეურიოთ. თუ გაქვს მაგალი კორტიზოლი ან სტრესი, სტრესული ადამიანი თუ ხარ, მაშინ ძილის წინ ღამე უნდა დალიო ყოველთვის იგივე რაოდენობით. თავიდან ფეხამდე, მეგობრებო, საუკეთესო საშუალება. თუ არაფერი არ გაჩუქებს, მაინც დალიე 15-20 დღე და 15-20 დღის მერე თქვენ ნახეთ თქვენ როგორ გრძნობთ. საუკეთესოა, მეგობრებო. მე თუ მკითხავს, ყველაზე სასწაული ბალახი ნიახურია, მეგობრებო. სული გავიძამთელი, ბედნიერი და არ დაგავიწყდე არხის გამოწერა და გაზიარება. გააზიარეთ მეგობრებში, კარგად დაძამთელად.